უფლება თავისი მოკლევადიანი პოლიტიკური კომფორტის გამოქმნიდეს საოცნებო ქიმერას, თუნდაც ევროატლანტიკური კავშირების სახით. ასწავლებს ვალერი ხაბუზანია ალიასთვის მისებულ ინტერვიუში. რამდენიმე წუთის წინ კი უშიშროების ექს-მინისტრმა სატელეფონო ინტერვიუ მისცა კურიერს. კონკრეტული შემოთავაზებები არ მქონია ნამდვილად. უბრალოდ მე თვითონ ვემზადებოდი რაღაცისთვის გარკვეული ისე რომ თქვა პაუზა მქონდა აღებული და ეს პაუზა დასრულდა და გადავწყვიტე რომ გავაქტიურდე. რამდენად ეს პოლიტიკაში შემოსვლა და როგორი ფორმით შემოსვლა ეს უკვე მომავალში ვნახოთ. პოლიტიკური ცვლილებები რა თქმა უნდა უკვე ყოფილი არა ვარ, რაც შეეხება კონკრეტულად პარტიას, მე ვფიქრობ რომ ჯერჯერობით ეს ნაადრევია, მაგრამ რაღაც მოძრაობაში აუცილებლად ჩავერთვები. საქართველოში ხშირად ჩამოვდივარ, რაც თუ ჩამოვალ, რაც მეგობრებთან მექნება შეხვედრა, იცით რომ ბევრი ახლა პოლიტიკაშია, ბევრი ხელისუფლებაშია. მე ვფიქრობ ყველა ისინი ვინც ფიქრობენ რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებას. ყველა ეს მიმართულება იქნება ალბათ დიალოგის სუბიექტი ჩვენთან. დაბრუნებაზე რა ვიცი, ჯერჯერობით ზუსტ არის ვერ დავასახელებ, მაგრამ გასული ვიზიტები მექნება, ჩამოსვლები იქნება, აქტიურობა იქნება, ალბათ სადღაც მარტში, აპრილში.